Strasburgis, ადამიანის უფლებათა, ევროპული სასამართლოს, დიდმა პალატამ, რუსეთს საქართველოს მოქალაქეებისთვის მორალური ზიანი სასანაზღაურებლად 130 მილიონამდე ევროს გადახდა დააკისრა. გილოცავთ ამ უნიშნელოვანეს გადაწყვეტილებას, ალბათ ეს ერთგვარი შვება შეიძლება იყოს იმ 24000 დაზარალებულისთვის, რომელიც საშინელ დღეში ჩავარდა, ხო, აგვისტოს ომის დროს და ალბათ მთელი ქვეყნისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. ძალიან ისტორიული გადაწყვეტილებაა, ნამდვილად და ძალიან ბედნიერები და ამაყები ვართ ყველანი, იმიტომ რომ სამართალი მოდის, სამართალი ყოველთვის შეიძლება მართლაც უფლის სამართალი ნელა ფქვავსო, ხო, მაგრამ აუცილებლად მოვა ხო არის ესეთი თქვით სიტყვებიც, მაგრამ ზოგადადაც პოლიტიკაშიც, ისტორიაშიც რაღაცნაირად ყველაფერი დასკვნა, შეჯამება და მართლაც სამართლის აღსრულება, როგორც წესი, ნორმა არის ისტორიული, მით უმეტეს რომ ახლა ფოკუსში არის ცხადია რუსეთი. რუსეთი, ანუ არავის ილუზია არ აქვს რა არის რუსეთი, ჩვენ ამაზე აგვისაუბრია, რომ პრობლემა ჰქონდა საქართველოს 2008 წელს, რომ საკუთარი სიმართლე განემტკიცები და ანუ არგუმენტებით, და აი გავიდა წლები გადის, 13-14 წელია გასული და ცივილიზებული სამყარო ერთხმად, ასე ვთქვათ, აღიარებს საქართველოს აბსოლუტურ სიმართლეს. ეს ხო სიმართლეში არის სიმართლისა და სიცრუის დავა, ბოროტებისა და სიკეთის დავა. აი ამ შემთხვევაში ბოროტება კიდევ თვალსაჩინოა. საქმე ისაა ახლა რუსეთ თუ გადაიხდის ამ ფულს. ხო, აი აღსრულების ნაწილში ჯერ ალბათ ბევრი რამე კიდე გასარკვევია, მაგრამ მაინც მორალური აღსრულების ნაწილის მიუხედავად, მაინც ეს კიდევ ერთხელ დასტურია იმის, რომ ჩვენ ვიყავით 2008 წელს ნამდვილად მსხვერპლი და არა აი ეს რაღაც ორმხრივი წარმოდგენა ამ საკითხის, როგორცაც დღევანდელი ჩვენი ხელისუფლების ცდილი. მე პირადად გონია, რომ ეს არ არის დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება და ჩვენი საინფორმაციო ომის გამარჯვება, ეს არის უკრაინის დამსახურება, შეცვლილი გეოპოლიტიკური მდგომარეობის გამსახურება, შეცვლილი დისკურსის. ეს მუდმივად რომ მაგალითად მოყავდა ტალია ვინი ხო არ მოიტყუებოდა, ეს ხალი ახლა საერთოდ სად არის, არავინ არ იცის, კი ხშირად ვახსენებ, მაგრამ იმიტომ რომ მოყავდათ რაღაც როგორ ძალიან კომპეტენტური და არ შეიძლება რომ დასავლეთში ვიღაცა ცდებოდეს ან კორუმპირებული იყოს ან არასწორი დასკვნა გააკეთოს. ჩვენმა ხელისუფლებამ მერე თავის საარჩევნო პროგრამაში შეიტანა რომ ჩვენ და სააკაშვილმა დაიწყო ომი და მიხეილ სააკაშვილის დაჭერა უნდოდათ ომის დაწყების გამო და რა თქმა უნდა ძალიან მიხარია რომ მართალია გვიან, მაგრამ სიმართლე ამ ომზეც დადგინდა და წეის რომ ეს არ არის ჩვენი დამსახურება. ჩვენი როგორ ჩვენი ხელისუფლების, ანუ ესენი პირიქით ყველაფერს აკეთებდნენ, რომ როგორმე პროვოკაციას წამდო პრეზიდენტათაც ყავს ადამიანი, რომელიც თავის ქვეყანა წიგნი დაწერა, როგორ დაიწყო თავის. მოგვილოცა დღეს სხვათა შორის ქალბატონმა პრეზიდენტმა. კარგია, გამოსწორდა ეტყობა. უпроსწორედ დღეს კონიუნქტურა კარნახობს მას, რომ ასე უნდა ილაპარაკოს, მაშინ სხვაგვარად კარნახობდა. ანუ შენ მის გულწრფელობაში კვლავ გეპარება ეჭვი. კვლავ და კვლავ, რა თქმა უნდა, ყველა ოპორტუნისტის გულწრფელობაში ყოველთვის შემეპარება ეჭვი, მაგრამ ზოგჯერ ოპორტუნისტი არის იმ ხარეს, რომელიც ჭირდება საზოგადოებას და ამიტომ ამბობს სწორ რაღაცებს და ეს რომ მოგვილოცა კარგია, მაგრამ ეს არ არის მისი. თვითონ შეიძლება საერთოდ არ აინტერესებს დაიწყო, ვინ დაიწყო, მის საერთოდ რა ხდება და ყოველთვის ზრუნავს რაღაც პირად იმიჯზე. მე ასე მგონია, მაგრამ ამ შემთხვევაში მოლოცვა ვერ გადაფარავს იმას, რომ ის არის ერთ-ერთი მოწმე იმის, რომ საქართველო იყო ამ ომის. კი ბატონო. Ну, მაგრამ